კირა. ბებო შეხედე. ბებო სადა? არ, მამა შეხედე კი. აცხა, ეცე. კირა. მიდი, მიდი, მიდი. ეცე. ტიტა. ოხ, ტიტა. ოხ, როგორ უყარს, როგორ? გურ წამუი. გოგო, ფექსაცმელები რომ. მიდი ანუკა, შენც ჩაჭექი შუაში, მიდი. გოგო, შეხედე. აბა, მოიხედეთ. აბა, ბებო შეხედე, ბებო. მიდი ერთი შენ და ანუკა ეგეთ დადექით აბა ბავშვი ნახე როგორი კაკალი გამოჩდეს ბებო ნახე ჩაიცი ჩაიცი აქ ვერ დადგები ფეხშულა ვერ დადგები ხო იცი